რა დევს ჩემს მაკიაჟის ჩანთაში? თქვა უნდა დიდი რაოდენობის თვალის ჭრილები. ქარის უკვე 5 ცალი, კიდევ 1 პალიტრა, კიდევ პალიტრა, ასევე ეს პალიტრა. აი ასეთი. დომინიკის და ფაბ ბიუტის პალიტრა. ფაბ ბიუტის ასევე ჰაილაიტერი. კონტურინგის პალიტრა. ჰეარ ბიუტის პალიტრა, რომელიც არაფრად არ ვარგა და მხოლოდ აი ეს შიმერი აქვს კარგი. Wet n Wild-ის წარბის ჭრილი. ამ ჩანთაში მაქვს ბამბები, ერთჯერადი წამწამების სავარცხნები და ერთჯერადი გლოსის წასასმელები. აქ დღეს იყო ერთჯერადი სპონჟები, მაგრამ უკვე გამოვიყენე და შარლ ტილბერის ფინიშინგ პაუდერ. წამწამები, სველი ხელსაყრელი, წარბის დასაფიქსირებელი. აქ არის ტუჩსაცხები, აქ მაქვს წარბის წებოები, მისამადრები, მაკრატელი და ესეთი რაღაცები. შემდეგ არის ტუჩის ფანქრები, თვალის ფანქრები, შიმერები, ზოლოს, მაკიაჟის ბაზები, ახშა ტონალურები. წავედი.